საქართველოს მთავრობამ პარლამენტში გენეტიკურად მოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ დოკუმენტი წარადგინა, რომელიც ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე დამსწრებს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ თეიმურაზ მურღულიამ გააცნო. კონვენციის წარმოდგენილი ცვლილებით განსაზღვრულია, თუ რა ინფორმაცია არ შეიძლება იქნას განხილული, როგორც კონფიდენციალური. კონვენციის ტექსტში აღნიშნული ცვლილებების რატიფიცირება მოქმედ კანონმდებლობაში ცვლილებას არ გამოიწვევს, განაცხადა შეხვედრაზე თეიმურაზ მურღულიამ. კომიტეტის წევრებმა რატიფიცირებისთვის წარმოდგენილ აღნიშნულ დოკუმენტს მხარი ერთხმად დაუჭირეს. მაქსიმუმ მოსახლეს არის 7-8 ადამიანი.